არა ისტორიული ამბავი გააცოცხლა და სპექტაკლი ბედი ქართლისა წარმოადგინა რობერტ სტურუამ რუსთაველის თეატრის დიდ სცენაზე. მასთან ერთად სპექტაკლის რეჟისორი ნიკოლოზ ჰაინეშვილიძე გახლდათ. რეჟისორებმა განსხვავებული სტილითა და დადგმით წარმოადგინეს ბედი ქართლისა და სპექტაკლი საქართველოს პარლამენტის 100 წლის იუბილეს მიუძღვნეს. თუმცა აღსანიშნავია, რომ დამსწრე საზოგადოებამ ჯერ კიდევ საუკუნეების წინ არსებული საქართველოს პარლამენტის იდეა სცენაზე განსხვავებული ფორმით იხილა. გესასწაული საქართველოს პარლამენტს 100 წელი შემდეგ პარლამენტის 100 წლის თავს ეძღვნებოდა და გვინდოდა მოგვეყოლა თუ რა მოიყვანა ეს დღე 1912 წლის 12 მარტი. წინა მდებარე ისტორია მოუყვებით, როგორც ჩვენ ხედავთ საჭიროთ, რამ გამოიწვია ეს საჭიროება, რომ შექმნილიყო პარლამენტი. თუმცა, როგორც სპექტაკლში ნახეთ, პარლამენტი არ არის მხოლოდ 100 წლის, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბევრად უფრო ადრეც შეიქმნა. დანარჩენია რუსთაველის თეატრია და ყოველთვის ვცდილობთ, რომ ბატონ რობერტი ყოველთვის ვცდილობს, რომ იყოს გამორჩეული, იყოს მოულოდნელი მისი ფორმები. აღსანიშნავია ის, რომ სპექტაკლს არანაირი კავშირი არ აქვს ნიკოლოზ ბარათაშვილის ღირებულ პოემასთან ბედი ქართლისა. რეჟისორებმა სუფთა ფურცლიდან მთლიანად შეთხზეს ამბავი. სპექტაკლში კი იმ სატკივარის, სიყვარულისა და სითბოს გადმოცემა შეეცადეს, რაც შესაძლოა ქვეყნის მიმართ ადამიანს ჰქონდეს. მონაწილე მსახიობებს სათქმელის გადმოცემა არა დიალოგებით, არამედ პლასტიკისა და ემოციის ხარჯზე მოუწიათ. ერთ-ერთ მთავარ წმინდა ნინოს როლს კი მსახიობი რუსკა მაყაშვილი ასრულებდა. ნამდვილად რთული იყო, იმიტომ რომ ახლა არ მიდის მეტჩრობად გამომივიდეს, მაგრამ ნუ ესე არ ვიცი, ანუ არც ვიცი ხოლმე რა ვილაპარაკო ამ პერსონაჟზე და ამ ყველაფერზე, იმიტომ რომ ჩემთვის ნამდვილად ძალიან საპასუხო იდგებოდა და ალბათ ყველა მსახიობისთვის, იმიტომ რომ ერთ-ერთი ალბათ საოცნებო როლი არის ქართველი ქალისთვის. ბატონ რობერტთან მუშაობა საერთოდ კომფორტია, ინდა ეს მოძრობა შეხდება ან სიტყვაში არ ახ მაგას შეშობა, იმიტომ რომ ეს ადამიანი არის, რა ვიცი, მთელი ჩვენი ისტორია, ჩვენი თეატრის, რომელმაც საკმაოდ დიდი გადატეხა შემოიტანა ჩვენს ხელოვნებაში, რასაც ქვია თეატრი მეოცე და 21 საუკუნეში. და მე ბედნიერი ვარ, რომ მასთან მქონდა ურთიერთობა. ბატონ რობერტის ეს იდეები, რაც ქონდა მას, ჩვენ გადმოვესით ცხეულით, მუსიკით, გენაცვლის მუსიკა არა, ჩვეულებრივი ხატრობა, ან ყველაფერი იყო სინთეზურად, აქ არ იყო ცალკე მდგომი ამ სახიობის რაღაცა დამოკიდებული, ანუ არის სცენები, რომელიც დგას მსახიობზე, აქ ყველაფერი ერთად იყო და საპასუხებლო იყო პირველ რიგში, იმიტომ რომ როცა არ გაქვს ბევრი ტექსტი, მოქმედება ცოტა საკმაოდ რთულია და ჩვენ ყოფილები ვართ, იმით რომ ბატონ რობერტოსთან ვიმუშავეთ კიდევ ერთხელ. თავიდან ბოლომდე იყო ძარღვზე, ნერვზე და ესეც სასიამოვნო იყო, რომ ვერც გადმოვცემ. და ვარ ბედნიერი, რომ ვარ ამ დასში. ყოველთვის ამ თეატრიდან გავდივარ ბედნიერი, აღფრთოვანებული, ჩაფიქრებული, იმიტომ რომ რობიკო სტურუა გარდა ამ რაღაცა საოცარი ფეერვერკული იუმორისა და საოცარი მუსიკისა და სილამაზისა ყოველთვის გაძლევს საფიქრთემას. აღსანიშნავია, რომ სპექტაკლი საქართველოს სახალხო არტისტის, კომპოზიტორ გია ყანჩელის მუსიკით და ქართული ფოლკლორული მუსიკით იყო გაფორმებული.